გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ კილოცავთ 2020 წელს და ეხლა რა მინდა რომ გითხრათ. სალის უკეთებს ახალწლო გრანდიოზულ საჩუქარს. ონ ნიშნულოვანია ისო ყველაფერი არის ჩემი ხელით გაკეთებული. ანუ აი ეს არის საჩუქარი და მოდი ახლა ვნახოთ რა ხდება შიგნით ამ ყუთში. იმედი მაქვს გაინტერესებთ, ხო? 1 2 და 3. აი მეგობრებო. აი ესეთი სამყარო იმალება ამ ყუთში. აქ ძალიან ბევრი ტკბილეულია. და აი ამ აქ, აი ამ პატარა ყუთში, საიდანაც მუსიკის ხმა ამოდის, აი აქ იმალება ყველაზე მთავარი საჩუქარი, რომელიც თქვენზე გაუცებთ ცოტა რამდენიმე წუთში და სალის ყალბო ჭუიდან გადაიყვანს. ეს რომ გახსნას, ცოტა უნდა იწვალოს, როგორც წერია, აი ესენი უნდა მოუშვას თავისი ხელით და მოკლედ ჩავა და ყველაფერს ნახავთ, მოკლედ დაველოდოთ ნუგავასრეთ მოვლენებს. ეხა დაგათვალიერებინებთ, აი ეხა ჩვენი მოგონებებია აი კუთხეში. წარწერა მიყვარხარ. ლექსიც კი დაუწერე ჩემო მეგობრებო, სალის, ანუ იმდენად მაგარი რაღაცა სიყვარულო, აი ამხელა ლექს, აი ამხელა ლექს. დაგაწერინებს ისე რომ ერთი ჩასუნ თქვით, ვამუსუნ თქვით, როგორც არის. აი ეს არის ძალიან მაგარი რაღაცა, ნახეთ. ამას რო ატრიალებ. აი ესეთ ხმებს და მელოდიას გამოსცემ სიყვარულისას. აი ეს არის ჩემი პირველი კომენტარი სალის პოსტზე. წერ რომ მთელი დღე რო წინ მედგეს არ მომეზრდება მისი ყურება მეთქი რა და როგორ ამიხდა მეგობრებო წარმოიდგინეთ მოკლედ რა. აი ეს არის კიდე ჩემი სიამაყე. ფურგონი რომლითაც აი ამ თაზე ავდივართ მე და სალი. ხედავთ რომ აი მე და სალი მაქვს დაწებებული ესე ფურგონზე. და მოკლედ მივდივართ ზევით და ზევით მოგზაურობაში. აი ჩვენი სიტყვები არის რომელსაც ვიყენებთ ხოლმე ერთმანეთს მიმართავთ და ვიღადავებით ხოლმე. აქეთ ხედავთ რომ წერია სალის ანატომია. რაც იმას ნიშნავს რომ აი ფურცლებს ხო ხედავთ? აქ არის პირის, ცხვირის, ტრაკის, თვალის, ხელის დახასიათება თუ რა თქმა უნდა ლამაზი ეს ყოველივე სალიში. აქეთ მიწერია თვითონ სალი რატომ იყვარს, რაღაც მიზეზები მაქვს ჩამოწერილი იმისა თუ რატომ იყვარს სალი. მოკლედ აი ეს არის მეგობრებო, ახო ნარცისო როდრიგესი ჩავაყოლე და წითელი ტუჩსაცხი. აი ეს არის მეგობრებო ჩემი ხელით აწყობილი სიყვარულის და ემოციის ყუთი, რომელსაც სულ რამდენიმე წამში სალი გახსნის და მოდი ნახოთ რა რეაქცია იქნება ჩემ სიყვარულს. კაი, ეხა დავკეტოთ და დაველოდოთ სალის. ხო, მაგარია. ხო, კიდე ის არის მთავარი რომ შიგნით იმ ყუთში სპიკერია, რომელსაც ჩემი ხმა არის ჩაწერილი და სალი რომ მოვა და ღილაკს რომ მიაჭერს თიც, უკვე ეს ყუთი დაუწყებს სალის ლაპარაკს და მისცემს მითითებებს, მინიშნებებს, რომლითაც სალი მივა მთავარ საჩუქრამდე და ძალიან მაგარ საჩუქრამდე, რომელსაც ახლა რამდენიმე წამში იხილავთ. დავუძახოთ ახლა სალის. მოდი. კი, გელოდება საჩუქარი. შესავალ რომ გავაკეთო, ყველაფერი ჩემი ხელითა გაკეთებული. შეგილია მიყვე ინსტრუქციებს რა. ეს შენი ხელით როგორ გააკეთე? აი, შოქში. აი, ყველაფერი შენ გააკეთე. ყველაფერი ჩემი ხელითა გაკეთებული. აი, ნატომია. ახსენე ეგრევე, ეგრე არა აქ აზრი. Música.
ხალბატონო სალომე წერაბა. აბა მოიქნებ ხურადღება. ხო გინდა რომ გაიგო რა არის ჩემი თავარი საჩუქარი. ხო და ანუ შენი თუნდა მიიღო ეს პასუხი, არ გეტყვი. ცოტა უფრო მეტი ინტერესი რომ შევმატოთ ამ ყველაფერს. პატარა შოუც ხო ხედავ ამ ზარდახშაში როდოს. აი მაგ ხუთში დევს ასოები. ეხა ეგ ასოები აიღე, უფრო სწორად ხუთი აიღე და გადმოყარე ასოები მაგიდაზე და აწყვეს სიტყვა. სიტყვა არის 6 ასოიანი. რა სიტყვასაც მიიღებ, ეგ არის ჩემი საჩუქარი. ხო და სიტყვას რო აწყობ, მე ამოიღე ამ ზარდახშიდან ეს ფურცლები და მაგ ფურცლებზე ნახავ დამატებით ვიზუალებს და ინფორმაციას. კერი გურიჭ მიყვალკა. ემინდა რომ დაგაუთავო. ეფტკელი გახდი. გური სპეციალი პარტი ვთაკი კრა. წარმატებებს გისურვებთ. სიტყვის აწყობაში უხლის თანამთრევლო. ახო ფონზე მუსიკას გავუშვებ, რო ესე სიამოვნებით აწყო სიტყვა. აბა შენიც. ექსასაიანი არის ახლა? როგორ უნდა აწყო, არ ვიცი რა არის. ყო არის პირველი. Arrasabuni. Ucho gitxes gaagzelo. De mes amours, c'est lui le favori. Mais oui, mais c'est 11. C'est Paris qui fait la Paris. Paris. C'est votre beau bijou d'un goût exquis. Mais oui, mais. Ra tarigebia. C'est aussi votre généreux mari. Mais oui Paris, c'est bon pour le monde. Oui, c'est le mieux du monde, coiffé avec vos bébés. Mais oui Paris. Dra tarigebia. Ha? Ori, ya nori kedova. Ana khamera davo, kha? Anu zeg. Ana shiu zeg. Ara, kamori tskhulia. ხოგინო და პარიზში ახალწელს. არა, ანუ ეხლა ის როგორი ის მაგ. მე ხარ ხო. ანუ ერთი წამ ანუ ვერ ვიას რომ ხუმიას ხელი დაუკნევით კამერას დედის. იძი. გათხოვნი.